კლიმატური პირობების გამო მცირე ხნიანი შეფერხების შემდეგ ტაბაკეში გზის მშენებლობის პროცესი განახლდა. სამუშაოები ახლა ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. არმირებული ბეტონის გზა სოფელში 4 კილომეტრიანი მონაკვეთის სიგრძეზე იგება. 6 ივნის დაიწყეთ სამუშაოები წესით და რიგით და ხელშეკრულებით გათვალისწინებული 6 დეკემბერს დამთავრება, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ნოემბრის შუარიცხვებს რომ დავამთავროთ ყველაფერს. დაახლოებით, ახლა ვერ იტყვი და დაახლოებით ალბათ მე-13 გაკეთებული ყო, მე-13. მაგრამ სიცხეები იყო, რაღაცები იყო, მაგრამ შეგვიშალე ხელი. სამაგეროდ ახლა უფრო კარგად ავაგზელებს და უფრო კარგად მივხედავთ ყველა. ხარისხი ძალიან კარგი ხარისხით მიმდინარეობს, იგი 16 სანტიმეტრია გზის საფარი თავის მოხრეშვით და ყველაფერს, რა ვიცი. სოფელ ტაბაკეში ასფალტირებული გზა ამდრომდე არ ყოფილა. ის მუნიციპალიტეტში განხორციელებული 7 პროექტიდან, რომელსაც რეგიონული განვითარების ფონდი აფინანსებს, ყველაზე მასშტაბურია. გზის რეაბილიტაცია დაახლოებით მილიონი ლარი ჯდება. პროექტი სოფლისა და იქ მდებარე მონასტრის ისტორიული მნიშვნელობიდან გამომდინარე შეირჩა. ჩასმულია ეს პროექტი, მილიონიანი პროექტია, 4 კილომეტრამდე კეთდება სასოფლო გზა. ეხლა არის ძირითადად საფარი სამუშაოები მიმდინარეობს, შესრულებულია სამუშაოების 30%. რაღაც სიცხეები და ის რო იყო, მოხდა რაღაც შეფერხებები, იმიტომ რომ ბეტონი დასკდებოდა 40 გრადუსზე და მის ზევით დაგება ცოტა ის არის და ეხლა უკვე დაიღეს სრული ტემპით არის მიმუშაობა. მე მგონი ვადაში ჩაეტევიან და უფრო ადრესაც პირდებიან. გზა ტაბაკეში 5 მეტრის სიგანის იქნება. პროექტი ამ პერიმეტრზე სანიაღური არხების მოწყობასაც ითვალისწინებს. როგორ წარმოვაჩინოთ საკუთარი შესაძლებლობები შრომის ბაზარზე და ვაიძულოთ დამსაქმებელი არჩევანი ჩვენზე შეაჩეროს? ვორკნეტი ელექტრონული სივრცე, რომელიც სახელმწიფოს გადაწყვეტილებით და ხელშეწყობით შეიქმნა. პორტალი, სადაც უნდა დარეგისტრირდეთ. პროგრამა, რომელიც გაძლევთ განვითარების შესაძლებლობას და გაწვდით საინტერესო ინფორმაციას. მოკლედ, ეს შრომის ბაზრის მართვის სისტემაა და ის ესტაფონშიც აქტიურდება. ონლაინ ცდომის რეჟიმში დარეგისტრირებული სამუშაოს მაძიებელი ყველა შესაძლო ვაკანსიაზე SMS შეტყობინებას იღებს. ონლაინ ცდომის რეჟიმში მუშაობს Worknet Govchi, რომელიც გახლავთ სამუშაოს მაძიებელთა ბაზა, რომელიც შეიქმნა სახელმწიფოს ხელშეწყობით. ძირითადად ამ პროგრამაში მონაწილეობას იღებს ყველა სამუშაოს მაძიებელი პიროვნება, რომელსაც ამის სურვილი აქვს. ძირითადად ვემსახურებით მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც მოგმართავს ჩვენ ადგილობრივ განყოფილებებში და ვეხმარებით დარეგისტრირებაში ამ პროგრამაში. პროგრამა ითვალისწინებს აღრიცხვას ყველა სამუშაოს მაძიებელისას, რომლის ინფორმაციას ვათავსებთ პროგრამაში და ამის შემდეგ ხდება SMS შეტყობინებების, იღებს ინფორმაციას ყველა არსებული ვაკანსიის შესახებ თითოეული მოქალაქე და თავისთავად უკვე ჩართული არიან ძიების პროცესში, სამუშაო ძიების პროცესში. შესაბამისად ხდება შემდგომ უკვე, თუ კი სასურველი იქნება და მისაღები ვაკანსია იქნება მისთვის, უკვე დაკავშირება. შუამავლის ფუნქციას დამსაქმებელსა და სამუშაოს მაძიებელთა შორის სოციალური მომსახურების სააგენტო ასრულებს. 2014 წლის 9 სექტემბერს დაგეგმილი გახლავთ ტრენინგი, რომელიც ჩატარდება იგივე ბენეფიციარებთან, ესე ვთქვათ, იგივე სამუშაოს მაძიებლებთან, რომლებიც დარეგისტრირებული არიან Worknet Govchi-ზე და შეიძლება არ იყოს დარეგისტრირებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ მათ დავეხმარებით, როცა მოგმართავენ, როცა მოვლენ ტრენინგზე, რა თქმა უნდა, დარეგისტრირებაში თუ მათი სურვილი იქნება. ეს ტრენინგი ჩატარდება 2014 წლის 9 სექტემბერს ნომერ 4 საჯარო სკოლაში. იმისათვის, რომ ტრენინგში მივიღოთ მონაწილეობა, სასურველი იქნება, თუ მანამდე გამოცხადებიან ჩვენთან განყოფილებაში და მომართავენ, გავავლით შესაბამის რეგისტრაციას და შესაბამის ჯგუფში ჩავსვათ პიროვნებას და რა თქმა უნდა იქნება და დავიბარებთ, ესე რომ ვთქვათ, და გაივლიათ შემდგომ ამ ტრენინგის შინაარსი, რაც შეეხება ახლა რა შემდგომარეობს. ტრენინგზე იქნება გასაუბრებაზე გასლის ტექნიკის შესწავლა, ესე ვთქვათ, დამსაქმებელთან. CV-ს შედგენა,
და თვით შეფასების უნარი. Ანუ ადამიანმა პიროვნებამ, სამუშაოს მაძიებელმა თვითონ უნდა იცოდეს საკუთარი თავის თვით შეფასება უნდა ისწავლოს, რა სურს მას, როგორ უნდა მოიძიოს სამუშაო, ესე რომ ვთქვათ. Და ყველა ამ საკითხებთან დაკავშირებით უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ ტრენინგებზე. Programma ასევე ითვალისწინებს პროფესიულ მომზადება, გადამზადებას და ტრენინგებს. Ის 2013 წლის დეკემბერში ამოქმედდა და ვადაში შეზღუდული არ არის. Სოციალური მომსახურების სააგენტოს ზესტაფონის სერვის ცენტრში ირწმუნებიან, რომ ამ ტიპის სწავლებები აუცილებლად განმეორებადი იქნება. Ოთხდღიანი პაუზის შემდეგ ზესტაფონმა კიდევ ერთი სპარინგ მატჩი ჩაატარა. Თავიანთ საწვრთნელ ბაზაზე მათ ზუგდიდს უმასპინძლეს. ზესტაფონებმა აღნიშნული ამხანაგური შეხვედრა გიორგი ფანცულაიას, ავთო ენდელაძისა და თედორე გრიგალაშვილის გარეშე ჩაატარეს. ეს ფეხბურთელები საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარ მწვრთნელს ალექსანდრე ჩივაძეს ევროპის 2015 წლის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის ჰოლანდიაში გასამართი მატჩისთვის თავის გუნდში ყავს გამოძახებული. კახა მეშველიანი კი ტრამვის შემდეგ ჯერაც მკურნალობს. Რაც შეეხება თავად შეხვედრის ძირითად დეტალებს, უპირატესობას ძირითადად მასპინძლები ფლობდნენ, რომლებმაც ანგარიში 22 წუთზე გახსნეს. ზესტაფონის მაისურით გიორგი ილურიძემ პირველი სადებიუტო გოლი გაიტანა, რომელიც ორმხრივი შეტევების მიუხედავად მთელი შეხვედრის განმავლობაში ერთადერთი აღმოჩნდა. Სანაკრებო პაუზის მესამე ამხანაგურ მატჩს ზესტაფონი ისევ შინ გამართავს, მისი მეტოქე ბათუმის დინამო იქნება. Აღსანიშნავია, რომ მარგველთა რიგებში ისევ ვიხილეთ გიორგი ხიდაშელი, 26 წლის მცველთან, რომელიც სპორტული კარიერის განმავლობაში სხვადასხვა დროს თბილისში, ზესტაფონში, ტორპედოსა და თბილისის დინამოში თამაშობდა, იმერული კლუბის ღირსებას მიმდინარე წლის ბოლომდე დაიცავს. ზესტაფონში ჩატარებული თითქმის 8 წლიანი პერიოდის განმავლობაში მას ფერველთა მაისურით 116 შეხვედრა აქვს ჩატარებული და 8 გოლი აქვს გატანილი. საინტერესოა, რომ როინ კვასხვაძის 155 მატჩისა და ალექსი ბენაშვილის 126 მატჩის შემდეგ კლუბის ისტორიაში გიორგი ხედაშელს მესამე შედეგი აქვს.